მინდა რომ განახოთ კონტეინერში როგორ არის მოთავსებული მოტორი. აი ეს ყვითელი არის კონტეინერი, გარედან აი რასაც ხედავთ, ეს არის კონტეინერი და შიგნით უკვე თქვენ ხედავთ მოტორს. Come checking. ნახეთ, შიგნიდან უკვე ხედავთ მოთავსებულ მოტორს, ანუ სრულყოფილად გამოიყურება აი ასე უკვე დამზადებული მოტორი და კონტეინერი ერთად, რომელიც არის მზად რომ დაიდეს ნებისმიერ ადგილას, სადაც ელექტროენერგია დაგჭირდებათ. რასაკვირველია, ეს დამოკიდებულია ზომებზე, თქვენ თუ გსურთ უფრო პატარა ზომის მოტორი, კონტეინერიც იქნება უფრო პატარა, თუ უფრო დიდი კონტეინერიც იქნება უფრო დიდი, ანუ ზომები შეგიძლიათ რომ თქვენი მოთხოვნილებიდან გამომდინარე დაარეგულიროთ. ახლა შეიძლება ძალიან ბევრი ინფორმაცია ვერ მოგაწოდეთ, მაგრამ მთავარი არის რომ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე თუ სხვადასხვა სოციალურ ქსელში, ეს იქნება Instagram-ი, Facebook-ი, TikTok-ი თუ YouTube-ი და ჩვენ მოგაწვდით სრულ ინფორმაციას.